Turketis tu sunt zimes cutepși sa cartelul Turketis gverdit ca smitiz rizgan dazaralebul provinciev și humanitarul ituirti romelic locala cheieb Turketis sa consulul și politicosepski parlament și mi-a tuhalga exauneba. Turketis el și sa cartelul și imtarul bismeteurs magluba suhtis da ambosrom storit sa cartelul i copilul elicu e ganarom umac sa ertașorisul sa zogadoebas tanat gomis sa ucatisul magalitia ciuna. Am șenobași ahla globa. Globa bin Turketi momhtari șemzaravi tragedii istros da agupulebs. Ეს ყვავილები და სანთლები კი სიმბოლოა იმ უდიდესი ტკივილის, რომელიც თურქ ხალხს ახლა კიდევ უფრო მეტად აერთიანებს. საქართველოში თურქეთის საკონსულო სამძიმრებს დილიდან იღებს. გროვდება სტიქით დაზარალებული ადამიანებისთვის ჰუმანიტარული ტვირთიც. ზნობა ისეთი საშინელი რაღაც დატრიალდა და Rita ce guzlie, gândă rău da gud gând gărci. Mă gătă ne băt, răgărit să dim drumare o băi, la turkeci, da, emoții care și ureba, ce mi-a zrit, arabi s-ar și auzlia. Merec, și-ai mezu, ce mi-a zis, rădit, movitane. Sakartvelo rom amumdzimes tsutebshi mezobeli da megobari Turketis gverdita, es gzavnili dges Turketis elchs piradat gadasca parlamentis tamjdomarem. Shalo Papuashvilma samdzimris tsignshi chanatserit datova da turk khalks gamdzleoba usurva. Ofitsialuri mkhardamjeri gantskhadebebis paralelurat sakanomdeblo organoshi damangreveli mitsisrit dazaralebulebistvis pirveladi saciroebis nivtebs agroveben. Ჩვენ გვერდშევდგა ვარ თურქეთის ხალხისა და ასევე ვართ ყველანაირად მზად რომ დავეხმაროთ ამ ძიმე წუთებში იცით რომ საქართველოს პარლამენტმა დაიწყო ჰუმანიტარული ტვირთის შეგროვება პარლამენტში შეგროვდება თანხა როგორც პარლამენტის წევრების მხრიდან ასევე აპარატის თანამშრომლების მხრიდან Turki halkı arası çöne megobari. Havsu aldı bulat bitirin. Oyla peri gavak etot razki çalgıcı misat usun. Ama damiyan hep şeumsu bukut. Esta arma udgenli tragediya. Საქართველოში თურქეთის ელჩს თანად გომა გამოუცხადეს აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებმაც. Მათ მეზობელ ქვეყანას დახმარების მზაობა კიდევ ერთხელ დაუდასტურეს. ჩვენ თურქეთის გვერდით ვართ და ვიქნებით ყოველთვის და მშვიდობას ვუსურვებ რომ ასეთი რამ აღარცა და აღარ მოხდეს პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებით ოპერატიულად ხდება იმ საჭიროებებზე პლისიერი პასუხი და რა თქმა უნდა ეს არის ის რაც ასეთ შემთხვევაში სხვანაირად არ შეიძლება ხდებოდეს. საქართველოში თურქეთის პირველმა დიპლომატმა დღეს კიდევ ერთხელ აღნიშნა ის, რომ მეგობარმა საქართველომ სტიქიური უბედურების პირველსავე წუთებში მხარდაჭერის საუკეთესო მაგალითი აჩვენა. Დიდი დახმარება მივიღეთ საერთაშორისო საზოგადოებისგან. საქართველო ერთ-ერთი პირველი იყო, ვინც დახმარების ხელი გამოგვიწოდა. Ახლო კონტაქტზე ვარ საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრთან. Ასევე ვიცი, რომ პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი პირადად უძღვება ამ დახმარების კოორდინირების პროცესს. საქართველოდან და ქართველი ხალხისგან გულუხ დახმარებას ვიღებთ. ის, რასაც აქ ხედავთ, მხოლოდ ნაწილია იმ დახმარებისა, რაც მივიღეთ. Ძალიან დიდ მხარდაჭერას ვიღებთ ჩვენი ქართველი დებისა და ძმებისგან. Ახლა თურქეთი მსოფლიო ყურადღების ცენტრშია დამანგრეველი მიწისძვრის გამო მას დახმარების ხელი არაერთმა ქვეყანამ გაუწოდა. Ამ პროცესში საქართველო იყო ერთ-ერთი პირველი, რომელმაც სტიქიის ეპიცენტრში ადამიანების გადასარჩენად 100-ზე მეტი მეხანძრე მაშველი გაგზავნა.